Президент Пантрес პირველად გაახმოვანა ის უპრეცედენტო ნაბიჯი, რომელსაც ის გადადგავს მოსმენების კანონთან დაკავშირებით. მოგეხსენებათ, პრეზიდენტი მხარს უჭერს ხალხის ინიციატივას დაიცვას საკუთარი პირადი ცხოვრების უფლება და გაასაჩივროს მოსმენების პაკეტი საკონსტიტუციო სასამართლოში. Ამ შემთხვევაში იგი მხარს დაუჭერს და დაეხმარება საკონსტიტუციო სასამართლოს სასამართლოს მეგობრის სტატუსით. ის მიაწვის მოსაზრებებს და არგუმენტებს, რომელიც იმედი გვაქვს გააძლიერებს სასამართლოს საბოლოო გადაწყვეტილებას.